მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა გასწავლოთ როგორ ჩავრთოთ ან გამოვრთოთ უსინათლოთა ხმოვანი პროგრამა თალქვექი. ხდება ხოლმე ისეც, რომ შემთხვევით მხედველებს ჩაირთვევინებათ და ვეღარ თიშავენ. ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. ხმის აწევა-დაწევის ღილაკებს ვაწვევით 3-4 წამის განმავლობაში და გაითიშება. მაგრამ შემდეგ ისევ რომ არ ჩაგვერთოს შემთხვევით, ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დაალაიქოთ ჩემი ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის პროფილში. ეხლა კი დავიწყოთ. შევდივართ მთავარ ნასტროიკებში, ანუ პარამეტრებში. Galaxy I. სქროლავთ დაბლა. Уведомления. Дисплей. Яркость. ანუ როცა თალქვაქს გავთიშავთ ხმის აწევა-დაწევის ღილაკებით. შემდეგ ვაკეთებთ ამას. Батарея. Обои стиль. Обои. Палитра ანუ цветов. ამას Темы. Темы. ვხსნი Главный экран. Макет. Экран блокировки. მხედველებისთვის. Безопасность. Экран блокировки. Out. Безопасность. Локация. ჩვენ Запросы. გვინდა აქ Экстренные ситуации. специальные Использование устройства. возможности. Родительский контроль. Обслуживание устройства. Приложение. Общие настройки. Специальные возможности. Отображение. Слышимость. Подвижность. специальные возможности. Специальные возможности. ქართულად ეწერება წვდომა და სხვა მოდელებში შესაძლებელია ეწეროს სხვანაირად. Samsung-ის მოდელებში არის ეს. შემდეგ აქ ვპოულობთ TalkBack-ს. Улучшение отображения. Рекомендованные вам. Talkback. სამი. ის აგერ ცხრა. TalkBack. შევდივართ აქ და ნახეთ Ярлык. Talkback. იარლიქ Нажать боковую кнопку. TalkBack. ანუ ამის გვერდზე ნახეთ Talkback. Переключатель. არის ჩართული ეს TalkBack-ის იარლიკი. ამას ვთიშავთ, ანუ მხედველებისთვის ვიძახი, ვიმეორებ, ვთიშავთ ამას და შემდეგ აღარ ჩაირთვება TalkBack-ი არანაირი ღილაკზე დაჭერით. Ярлык. Talkback. Нажать боковую кнопку и кнопку увеличения громкости. Михаил. Ярлык. Talkback. ვიტყვი ეხლა Ярлык. შევდივართ აქ Ярлык. Talkback. TalkBack-ის იარლიკში და აქ ვააქტიურებთ Не შემდეგ отмечено. ღილაკს. Флажок. Отмечено. Флажок. აგერ Нажать боковую აი ამ кнопку. Не ღილაკს. отмечено. Флажок. Коснуться кнопки специальные возможности. Настройки кнопки специальные возможности. Отмечено. Флажок. ნახეთ, Нажать боковую кнопку აი. и кнопку увеличения громкости. სამი ის ოთხი. კნოპკა увеличение громкости, боковой კნოპკა. ანუ გვერდითი ღილაკი და ხმის აწევის ღილაკი. ამას დავაწვევით ორივეს ერთად, ხმის აწევის და დაბლოკვის ღილაკს. დავაწვევით, ავუშვებთ, გაითიშება, დავაწვევით, ავუშვებთ, ჩაირთვება. სტანდარტულად კი არის ხოლმე ეს ფუნქცია Не отмечено. მონიშნული Флажок. აქ. Нажать и удерживать кнопки регулирования громкости в течение. სამი Секунд. ანუ ოთხი, ის, ხმის ოთხი. აწევის და დაწევის ღილაკებს დავაჭიროთ სამი წამის განმავლობაში. ანუ იგივე ფუნქცია არის ჩართვაც და გამოთვაც. მაგრამ უკეთესი არის ხმის აწევა და დაბლოკვის ღილაკი. მე ეს მაქვს ჩართული და მოსახერხებელიც არის. სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი.